რა არის კრისტალები, რა დანიშნულება აქვთ მათ ჩვენს ცხოვრებაში და როგორ გამოვიყენოთ ისინი. გამარჯობა, მე ლუკა კიკვაძე ვარ და დღეს სწორედ ამ თემებზე მინდა გესაუბროთ. დედამიწის მანტიაში წარმოქმნილი ეს ლამაზი არსებები უბრალოდ ქვები არ გეგონოთ. მათ ძალიან დიდი დანიშნულება აქვთ ჩვენს ცხოვრებაში და მე დღეს გასწავლით თუ როგორ გამოვიყენოთ ისინი სწორად. პირველი მინერალი, რომელსაც მე დღეს განვიხილავ, ეს არის მთის ბროლი. როგორც მოგეხსენებათ, მთის ბროლს აქვს ყველაზე მაღალი ვიბრაცია მინერალების სამყაროში. მისი ვიბრაცია უტოლდება ადამიანის ვიბრაციას, სწორედ ამიტომაც ახდენს გავლენას ყველა ჩაკრაზე და განსაკუთრებით გვირგვინის ჩაკრას უკავშირდება. მთის ბროლი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მინერალია მთელს მსოფლიოში. იგი არ საჭიროებს წმენდას, შეუძლია განწმინდოს და დამუხტოს სხვა მინერალები და ასევე ბიჭკრავტში ჩაანაცვლოს სხვა.